გამარჯობათ, მოგესალმებით. ეროვნული სასახლის თეატრალური მიმართულების მხატვრული კითხვის კაბინეტი. მე გახლავართ ნანა ნაჭყებია, მეტყველების პედაგოგი. მეტყველება, საუბარი, ადამიანების ურთიერთობის კომუნიკაციის უპირველესი საშუალებაა. ჩვენი ცხოვრებაც ამ ურთიერთობებზე და კომუნიკაციაზე აგებული. მეტყველება ადამიანის კონკრეტული პიროვნების კონკრეტული ქცევა. კარგად საუბარი, აზრიანად საუბარი, პირველ რიგში კარგი მოსასმენია, მისი სიტყვა ბოლომდე მოდის მსმენელთან, გვამახსოვრდება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, მეტყველება არის, უშუალოდ პირდაპირ კავშირში არის აზროვნებასთან და გონებასთან. არის ასეთი გამონათქვამი: მეტყველებ, ანუ ვაზროვნებ. აზროვნება, აზროვნების პროდუქტია სწორედ ჩვენი მეტყველება. ჩვენ გვინდა, რომ ყველა ადამიანი აზროვნებდეს და მეტყველებდეს თანწყობით, ერთმანეთთან შეთანხმებულად იყოს გონება და მეტყველება. თავში ლაგდება აზრები და შემდეგ ხდება მისი მსმენელამდე მოტანა. მაგრამ თავი მაინც ის არის, რომ ამ ყველაფერს ჭირდება კარგ აზროვნებასთან ერთად სწორი გამართული პირის აპარატი, რითიც საუბრობთ და ეს აზრები მოდის მსმენელამდე, რომ ყველა სიტყვა, ყველა ბგერა იყოს გარკვევი და კარგად ნათქვამი. აუცილებლად სჭირდება მუშაობა სუნთქვას, რომელზეც არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სუნთქვის სწორ დაყენებას სწორი მეტყველებისთვის, რადგან მუცლიდან უნდა ამოდიოდეს ჩვენი საუბარი, დიაფრაგმა უნდა იყოს გახსნილი, რომ ბგერები იყოს დამაჯერებელი და საინტერესო. უნდა ვიცოდეთ, სად უნდა დავსვათ მახვილი, ემოციური, ლოგიკური მახვილი, როგორ მოვიტანოთ აზრი, სად უნდა გავაკეთოთ პაუზა, როგორი უნდა იყოს ეს პაუზა, ემოცია, ტექსტი რა არის, ქვეტექსტი აზრის მოსატანად, სად გვჭირდება ხმის აწევა და დაწევა. აი ამ ყველაფერს სწავლობს თეატრალური მიმართულების მხატვრული კითხვა. ჩვენთან ხდება ამის შესწავლა. ბავშვები, რომლებიც სასახლეში დადიან, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ბავშვები ყველანი იქნებიან, შემოქმედებითად მოაზროვნე, კრიტიკულად მოაზროვნე, საზოგადოებასთან კარგად ადაპტირებული ბავშვები. ჩვენ ვიცით, რომ წარმატება არის, კარგი აზროვნება, კარგი მეტყველება წარმატების საწინდარია. გამართული სწორი მეტყველება არის დიდი შესაძლებლობა, დიდი პერსპექტიული უნარი იმისა, რომ ადამიანი გახდეს საზოგადოებაში საკმაოდ მოწესრიგებულ, კომუნიკაბელურ, სწორი მეტყველების და სწორი აზროვნების ადამიანად, რომელსაც ექნება ძალიან დიდი წარმატება. ყველა პროფესია სჭირდება მეტყველება. რა თქმა უნდა, არის პროფესიები, სადაც მეტი წილი აქვს მეტყველებას, როგორც მსახიობს, რეჟისორს, მაგრამ ვერ დამისახელებთ პროფესიას, არ სჭირდებოდეს მეტყველება. ჩვენ საუბრობთ იმისთვის, რომ გავაგებინოთ მსმენელს ჩვენი აზრი. არ აქვს მნიშვნელობა აუდიტორიას ვესაუბრები თუ კონკრეტულ პიროვნებას. ჩვენი სიტყვა ბოლომდე უნდა მიდიოდეს მსმენელამდე. ვინც კარგად ფლობს სიტყვას, ის ფლობს აუდიტორიას და იმ ადამიანებს, ვინც უსმენს მას. ასე რომ სიტყვის ძალას კი მოგეხსენებათ, რამხელა მნიშვნელობა აქვს. ყველა პროფესია არ აქვს მნიშვნელობა, რა გახდებით მომავალში, მთავარია, რომ გექნებათ კარგი მოწესრიგებული მეტყველება. ჩვენ სამეტყველო აპარატს, რა თქმა უნდა, არ ვირჩევთ, მაგრამ ჩვენ ხელშია ის დიდი შესაძლებლობა, რასაც შეუძლია ჩვენი მეტყველების შეცვლა. ყველა ბგერაზე შეიძლება მუშაობა, ყველა ასაკში შეიძლება მუშაობა. ჩვენ მართალია 5 წლიდან აკვავს ბავშვები, მაგრამ შეიძლება 30-35 წლის ადამიანს ყველას აქვს იმის საშუალება, რომ მეტყველებაზე იმუშაოს და სწორად და აზრიანად ისაუბროს. აი რატომ უნდა მოვიდეს სასახლეში ბავშვი, ხო? იმიტომ უნდა მოვიდეს, რომ მას თუ უნდა მომავალში იყოს რეალიზებული, სწორად იაზროვნოს, სწორად იმეტყველოს და წარმატებას მიაღწიოს ცხოვრებაში, ნამდვილად უნდა შემოვიდეს სასახლეში და ნამდვილად უნდა გაიაროს მეტყველების ეს სკოლა, რომელიც ყველა ადამიანს ჭირდება. ხომ ასეა, ბავშვებო? ხო? მოდით ბავშვებო, ახლა ჩვენ ვაჩვენოთ, რას მუშაობთ, როგორ მუშაობთ, რათან მიმდევრობით. პირველ რიგში დავიწყოთ პირის აპარატის სავარჯიშოები. აბა, რა შედის პირის აპარატში, რითი ვსაუბრობთ? ენა, ბაგეები, ყბები და კბილების ფსკრივებიც მოძრაობენ, ხო? ეს არის ჩვენი პირის აპარატი, რითიც ვახდენთ ჩვენი აზრების რეალიზებას, ხომ ასეა? გამოვთქვამთ პირის აპარატით. ეს პირის აპარატი ჩვენია და ჩვენ უნდა გვემორჩილებოდეს, ხომ ასეა?
აი ყველა ბგერა სხვადასხვა მდგომარეობა აქვს, ხომ ასე ტუჩების, ხვის. მოდით დავიწყოთ პირველი სავარჯიშო ბაგეების. თვლაზე ერთი მოკუმული, წინწამოწეული ბაგეები დავჭიმოთ. აი რასაც ვაკეთებთ, გადავიტანოთ ყურადღება იმაზე. თვლაზე ერთი დაჭიმეთ ბაგეები და წამოწიეთ წინ, წინწამოწეული. აბა ერთი ორზე გავხსენით ბოლომდე. აი ვარჯიში არის კონტრასტი. ერთი დაჭიმული ბგერები წამოწიეთ წინ, ერთი ორი გავხსენით. ერთხელ კიდევ გავაკეთოთ. ერთი ორი. მოდით ახლა წინწამოწეული ბაგეები ცხვირისკენ წავიღოთ. აბა, ჯერ გაამაგრეთ ტუჩები ორივე ერთად. ერთი ორი. ორზე საწყისი. კიდევ ერთი ორი. კიდევ ერთი ორი. მოდით ნიკაპზე მიიდეთ ხელი, წინწამოწიეთ ბაგეები და არი მოძრაოს ყბა, ნიკაპმა არი მოძრაოს, ორივე ტუჩი ერთად არც დაიშალოს, ესე არა, ორივე ერთად იქით აქეთ, აბა. ორი, ერთი, გადაწიეთ მაქსიმალურად მარჯვნივ, მარცხნივ, ოღონდ წინწამოწეული. კარგად გააკეთეთ, იქით აქეთ. ეცადეთ, რომ ყბა იყოს დაფიქსირებული ქვედა ყბაზე. კარგით. საუბრის დროს ჩვენი ხმა საიდან ამოდის? მუცლიდან, ხო? გამოივლის ორგანოებს და მოდის პირის აპარატით, ხომ ასეა? ჩვენი საუბარი უნდა იყოს მუცლიდან წამოსული ბგერებით და აუცილებლად მომრგვალებული, ხომ ასეა? ჩვენ ხო ღია ბგერებით არ უნდა ვილაპარაკოთ, მომრგვალებული. ზოგიერთი ბგერა არის ედაც ღია, ხომ ასეა? ე, ა, მაგრამ როგორ ვამბობთ? ე, ა, მრგვალი ბგერა, ხო? მოდით ახლა პირი როგორ იღება? სიმაღლეში და არა სიგანეში. თვლაზე ერთი გავხსნათ პირის აპარატი. ერთი სიმაღლეზე. აი დაახლოებით, ახლა ხელი არ ჩაიდო, ეში ჯუჭიანი არ ქონდეთ. ამიტომ დაახლოებით რომ იცოდეთ, კბილებს შორის აი ორი თითი უნდა ეტეოდეს, ხომ ესეა? აბა გააკეთეთ, აბა ერთი გავხსენით ყბა. ორი. კიდევ ერთი. ორი. ერთი. ორი. ახლა ოდნავ გავაღოთ პირი და ქვედა ყბა გამოვწიოთ. აი უჯრასავით. ნახეთ, ერთი ორი. ორზე უკან დავხიეთ. ერთი. ორი. ერთი. ორი. აბა ამოძრავეთ ქვედა ყბა აქეთ-იქით. კარგად, კარგად. ცოტა თუ არ არის გახსნილი, ვერ იმოძრავებს. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრ ბგერას ენის სხვადასხვა მოძრაობა აქვს, ხომ ასეა? აბა დავაწვრილოთ ენა, წვრილი ენა გამოვყოთ. ერთი. დაჭიმეთ ენა. აი ვისაც არ გამოგდით, შეგიძლიათ ცხვირისკენ წაიღოთ და უკვე დაწვრილდება თავისთავად. ერთი. აბა ცხვირისკენ წაიღეთ. ყოჩაღი ენა. ეხლა ზარმაცი ენა. ორი. მოდუნებული ენა. მოუშვით. ეხლა ერთი. დაჭიმული ენა. წვეტი გაუკეთეთ. ორი. რბილი ენა. აბა ყოჩაღი ენა აქეთ-იქით ისე მოძრაობდეს, ტუჩებს არ ეხებოდეს. აბა პირი გააღეთ ჰაერში. ყოჩაღად, ყოჩაღად აქტიურად აქეთ-იქით. ასე. მოდით ენის წვერით ეხლა ლოყები გამოვბეროთ. თითქოს არის ის როა კარები, ახან იქით მიდის, ხან აქეთ. ნახეთ, რა შეიძლება მიაჭირეთ ძალიან ენა. ერთი. ორი. კარგად, ერთი. ორი. ერთი. ორი. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს ყველაფერი გავაერთიანოთ და გავაკეთოთ ღეჭვა. წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცას ვღეჭავთ. ოღონდ ჩვენი პირის აპარატი ესე მოძრაობს, ტუჩები წინ, შეგვაქვს უკან, კიდევ წინ, აი. წამოიღეთ კარგად ტუჩები. კარგად, კარგად, კარგად ამუშავეთ. აი ასე. კარგად, კარგად, კარგად. აი ძალიან კარგი. ეხლა გადავიდეთ ჩვენ სუნთქვის სავარჯიშოზე. სუნთქვა როგორი მნიშვნელოვანია? ჩვენ თუ სუნთქვა გვაქვს მოწესრიგებული, ხმა ამოდის მუცლიდან. მუცლიდან თუ ამოვა ხმა, როგორი იქნება? დამაჯერებელი, ხო? ჩვენ ხომ იმიტომ ლაპარაკობთ, რომ დაგვიჯეროს მსმენელმა. თუ პირით ვილაპარაკეთ, ესე არ არის, ხო? სწორი საუბარი. მოდით ახლა, სუნთქვა ბევრნაირია, სამნაირია, გულმკერდით, მუცლით სუნთქვა. ჩვენ რომელი სუნთქვა გვჭირდება? ყველაზე კარგი ჯანმრთელობისთვისაც და არა. შერეული სუნთქვა ქვია მაგას, დიაფრაგმული სუნთქვა.
აი ამ სუნთქვას ახლა ამ სუნთქვის ავარჯიშოს გავაკეთებ. მოდი ავდგეთ ფეხზე, აბა წამოდექით ადგილზე. მოდით. მოდით ესე გავაკეთოთ. პირი მოკუმულია, ცხვირით ავიღოთ სუნთქვა. აი წარმოვიდგინეთ, რომ ძალიან კარგი სურნელოვანი ყვავილია და გვინდა ბევრი-ბევრი შევისუნთქოთ. კარგი, შეწიეთ მუცელი, დიაფრაგმა გაამაგრეთ. ახლა მოამრგვალეთ პირი და ამოისუნთქეთ. დაცალეთ. აი წარმოიდგინეთ, რომ სანთელი გვაქვს, აქ წინდა ვაქრობთ და ბოლომდე. ერთ სუნთქვაზე არ უნდა გაწყდეს სუნთქვა, ხო? აბა ერთი. გაამაგრეთ დიაფრაგმამ. ორი. ბოლომდე უნდა დავცალოთ. ერთხელ კიდევ გავაკეთოთ, აბა. ერთი. ხრები არ უნდა ავწიოთ. მხოლოდ მუცელი. ორი. დავცალეთ. ხუთი ხმოვანი, ვიცით ხომ ასეა? ა, ე, ი, ო, უ. მოდი ახლა სუნთქვა გავაკეთოთ და ხმოვნებით ამოვისუნთქოთ. ოღონდ როგორია ხმოვნები? მოამრგვალებული. ე არა, ე. ა, ე, ი, ო, უ. აბა ავიღოთ სუნთქვა. ერთი. ვაიძულოთ მუცლიდან წამოვიდეს ხმა. აბა მოამრგვალეთ პირი და გამოუშვით გერები. ა, ე. ახლა შეეცადეთ ჩვენი ბგერები ერთ სუნთქვაზე იყოს და ჟღერადი იყოს, შორს წავიდეს თითქოს, შორს გვიდა მისწვდეს კედელს ჩვენი ხმა, ხო? ერთხელ კიდევ გავაკეთოთ, აიღეთ სუნთქვა, ერთი. მოამრგვალეთ პირი. აე. კარგი ბავშვები ხართ. აბა თუ შეგვიძლია ხმის გასაძლიერებლად დავითვალოთ 1 2 3 რამდენიც ვართ, ოღონდ დავიწყოთ დაბალი ხმით, აი თითქოს ვეპარებით ვიღაცას, ხო? 1 იყოს დაბალი, 2 3 4, ოღონდ არ დაგავიწყდეთ მაღალი ხმა, ძლიერი ხმა ყვირილი არ არის, ხო? რა განსხვავებაა ყვირილსა და ძლიერ ხმას შორის? ყვირილია პირის აპარატი. ძლიერი ხმა მუცლიდან. აბა აიღე მარია, დაბლიდან დაიწყე. აწი. უფრო. 4 5 6 7 8 ზევითად 9 10 11. ხო, აი ეს მონაცვლეობაც უნდა გავაკეთოთ. ასევე უნდა შეგვეძლოს უკან წამოსვლაც, ხო? კარგით. ეს არის 5 ხმოვანი. გადავიდეთ ახლა თანხმოვნებზე. აბა რამდენი თანხმოვანი დაგვჭა? 33 ასობგერადან 5 არის ხმოვანი. 28 თანხმოვანი, ხო? მოდით ახლა სავარჯიშოები გავაკეთეთ, ცოტა სახალისო რომ იყოს, აი ესეთი სავარჯიშო გავაკეთეთ. გავაკეთოთ თუ შეგიძლიათ ხმოვნები, გავაკეთოთ თამაშ-თამაშით. აი წარმოიდგინეთ, რომ ბურთი გაქვთ, ერთმანეთს ეთამაშეთ. აი თქვენ დაწყვილდით, თქვენ დაწყვილდით. კარგით? მოდი დავსხდეთ და ვინც აკეთებს, შენ დავიწყოთ. ჩვენ დავსხდეთ მარიამიდან ნინუცა, თქვენ გააკეთეთ პირველი. აბა რომელი ხმოვნებით და თანხმოვნებითაც გინდათ? ოღონდ როგორი ის იყოს? აი წარმოიდგინეთ, ბურთი გვიჭირავს ხელში. დისროლეთ ბურთი, დაიჭირე ხმოვნით. აბა. რი, რე, რა, რო, რუ. აბა ჩქარა ითამაშეთ, დავარდება ბურთი ესე. რე. რა, რო, რუ. აბა თქვენი ბგერა გა. ბდგი. ბდგე. ბდგა. ბდგო. ბდგუ. აბა თქვენი ბგერა რომელი მეკერა? გიქიკე. გეხეკე. გაქაკა. გოქოკო. გუქუკუ. აბა. ციციცი. ძეცეცე. ძაცაცა. ძოცოცო. ძუცუცუ. კარგით. აბა ენის გასატეხი. რომელი ენის გასატეხი? ერთსაკაცა შეგიძლია? აბა გამოკვეთილი კარგი ბგერებით. აბა ერთსაკაცა, ბლისკინიცა, ბლისკალათი, ბლისკინძეცა, ბალი გავდა გამო. აი ეს სავარჯიშო დაგჭირდება ლზე. აბა ლზე რომელი მე ვიცი? ლარნა. აბა წამოდექი ფეხზე. ლარნაზე ლაპლაპებს ლალი, ლამაზ ლანდვით ლაღაც, ზოთივით ლასლასებს ლალი, ლერწმად ლამაზი ლალე. ლზე ხმო სავარჯიშოები. აბა ლზე რომელი ენის გასატეხი გახსენ? ლომა დაღრილი თვალი მიგულა, სველელიანში სულძლებს მალულა. მოდი რიტმულად დავამუშაოთ ხმოვნები და თანხმოვნები. აბა წამოდექით ფეხზე. ეხლა ჩვენ გავაკეთებთ კაბაკობა, რიტმული სავარჯიშო, ოღონდ მოძრაობებით. ეხლა რისთვის არის? კარგ ბგერებთან ერთად ეხლა დაუკვირდით, 4 ჯერ მეორდება თითო სავარჯიშო, 4-ვე
ყველა ბგერაზე სხვადასხვა მოძრაობა. აბა ყურადღებით იყავით, მე ცოტა აქეთ გამოვალ, რომ ხელი არ შეგიშალოთ. აბა დაიწყეთ კაბაკობათი. დაიჭირეთ ხელები. დაიწყეთ. კაბაკობა, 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 კაბაკობა. ბაკი-ბუკი, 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 ბაკი-ბუკი. შუკაშარა, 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 შუკაშარა. ჩამიჩუმი, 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 ჩამიჩუმი. ლაწალუწი, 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 ლაწალუწი. ბაკი-ბუკი, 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 ბაკი-ბუკი. რაკარუკი, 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 რაკარუკი. ტაშიტუში, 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 ტაშიტუში. ბაგაბუგი, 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 ბაგაბუგი. კარაცკური, არა, კარაცკური. ეს კარაცკური არ არის. შარიშური, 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 შარიშური. თქარათქური, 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 თქარათქუ. წკარაცკური, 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 წკარაცკური. ჭახაჭუხი, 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 ჭახაჭუხი. ფაციფუცი, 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 ფაციფუცი. ჯახიჯუხი, ჯახიჯუხი, ჯახაჯუხი, ჯახაჭუხი, ჯახაჭუხი. წკაპაწკუპი, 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 წკაპაწკუპი. კარგით. აბა, ეხლა ბარემ ფეხზე დგახართ. წარმოიდგინეთ, ძალიან ძიმე სათლი გიჭირავს ხელში და რომელიმე ბგერით გადმოეცით, რომელიმე აი სი გავაკეთოთ. აბა სი სი სი, ოღონ ძიმეა ძალიან. აბა გადმოვაწოდ სი სი სი. სე სე სა სა სა. სო სო სო. სუ სუ სუ. სი სი სი. სი სი სი. სე სე სე. კარგი ბგერები. სა სა სა. სო სო სო. სუ სუ სუ. სი სა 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 სო სო სო. აბა კარგად თქვენ მიადეკბელები. სი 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 სე სე სე. სა სა სა. სო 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 სუ სუ. კარგით. აბა თუ შეგვიძლია ყველა დავსხდეთ ენის გასატეხებით. ორორი ორორმა გააკეთეთ. ერთი და იგივე ენის გასატეხები მკვეთრი ბგერებით. გამოკვეთილი ბგერა რომელ ბგერაზე გააკეთებ? რომელი ენის გასატეხი? არჩევანი. ოღონდ აბა თამაშით მიდით, ოღონდ მე არ ნიშნავს ეს იმას, არ გადაიტანოთ ყურადღება ამაზე. ორივე უნდა დადოთ, ხო? აბა გამოკვეთე. არა, არა, ალამსახებს, ალამდარი, ამიწის და ამციდარი. ამი არის ამე, არსად. კარგით. აბა მაშოდან იყოთ თქვენ. რომელი ენის გასატეხი? ბილი, ბილი კითხულობს. აბა ბილი, ბილი. გამოკვეთე. კარგი, ნოტო ხარ დაბნეული. აბა რომელი ენის გასა? რომელი ციცი? აბა ახლოს მიდით. გუგულმა, გუჭერალათა, ვარისა, გამარჯობა, ვისურვა, გული, გაგვიხარცა. აბა თქვენ? დიდი, დათვი, დრუნჩელი, დუდღუნადა, განგალო, დილით ადრე, გამონდარა, თაფლის ჭამი, დამთვალო, დამთვალდადადადადა, რატიკულო, განხთარაო. კარგი ბავშვები ხართ. აბა გიქიკი, გექეკე, გაქაკა, გოქოკო, გუქუკუ, ისროლე. გიქიკი, გექეკე, გაქაკა, გოქოკო, გუქუკუ. ბიფიპი, ბეფეპე. ბიფიპი, ბეფეპე, ბაფაფა, ბოფოფო, ბუბუბუ. დითიტი. დითიტი, დეთეტე, დათატა, დოთოტო, დუთუტო. ხო. აბა ეხლა წამოდექით ერთი წუთით ბავშვებო. ეხლა მე მინდა თქვენთან ერთად ჩვენ მსმენელს ვანახოთ, როგორ მუშაობთ ლ-ზე. საერთოდ ხმოვნები უფრო მარტივი ბგერებია და ბევრი ძალის ხმევა არ სჭირდება, ხო მასია? აი ყველაზე პრობლემატური ხშირად დარღვევადი არის თანხმოვანი ლ. ლ. აი ეს არის ძალიან დიდი. აი ლ ორნაირია, ხო ვიცით, რბილი ლ-ა, მაგარი ლ-ა. არის ხმოვნები, სადაც თუ მიყვება ი და ე, ის სიტყვა არის ისედაც ლ არ უნდა იყოს იქ მაგარი. მაგალითად, აბა ლეღვი. ლეღვი ხომ არ ვამბობთ? აბა ვთქვათ ლეღვი, ლეღვი, ხო? აი ნახეთ, ლს თქმის დროს დაუკვირდით აბა პირის აპარატს, ენის წვერი, ენის წვერი ზედაკბილებს ქვედა მხარეს ძალიან ქვევით ებჯინება ენის წვერი და ენის გვერდები არის დაშვებული. აი დაშვებულ ენის გვერდები რომ არის დაშვებული, იქ გამოდის ეს ბგერა ლ. მაგრამ ენა უნდა იყოს ძალიან მიჭერილი სად? ზედაკბილებს
უკანა მხრიდან ქვემოთ რაც შეიძლება ზევით არ წავიდეს. სასისკენ თუ წავიდა, ლგამოვა, ხო? ამიტომ ზედა კბილებს უკანა მხრიდან ძალიან მივაჭიროთ აბა ენა და ვთქვათ ლი ლე ლა ლო ლუ. აი ამისთვის კიდევ ძალიან კარგი იქნება თუ ენის სავარჯიშოს გავაკეთებთ, როგორც იცით, ენის წვერი გამოყოთ და კბილებს შორის გამოვასრიალოთ ენაბა. დაჭირეთ ბოლომდე გამოვიდეს. ენის წვერი დაიწყეთ. დაჭირეთ, უნდა გათეთრდეს. ნახე, ენა მასაჟია, ერთგვარი მასაჟია ეს. აბა კიდევ ერთხელ. აბა ეხლა ენის წვერი მივადეთ ზედა კბილებს და ლილილი. ლილილი. ლელელე. ლალალა. ლოლოლო. ლულულუ. რბილი და მაგარი ლ. ორხმოვანთან არის რბილი, ისედაც ბუნებრივად და მას არ სჭირდება, იქ ხშირად არ ხდება არასწორი გამოთქმა. არასწორი გამოთქმებია, სადაც ო მოყვება, უ მოყვება, ო, გესმით? აი ლალი, ლალი, როგორ ვაბობთ? ლალი, ენას ადევს? ენის წვერის უკანა მხრიდან. აი ერთი კიდე პატარა ესეთი საიდუმლო, მე აღმოვაჩინე ეს, არ ვიცი, მე სხვაგან არ მინახავს და ძალიან კარგად მოქმედებს. არის ზოგჯერ რომ ლუ არის ძალიან ძნელად გამოსასწორებელი. ძალიან ყველა ვერ ახერხებს, ხო? აი ბევრ შემთხვევაში ძალიან გაამართლა ამ მეთოდმა. აი ენა არ უნდა წავიდეს ხომ ასე და შეჩეული ახლა მეტყველებაში როცა საუბრობთ სანდრო აქეთკენ. ნახეთ, ენამ კბილებს შორის მოწეწკოთ ესე და ლი, ლე, ლა, ლო. ენას არ მივცეთ საშუალება სასასკენ წავიდეს. გესმით? აბა დააჭირეთ ლი ლე ლა ლო ლუ. აბა ლი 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 ლე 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 ლა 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 ლო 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 ლუ ლუ ლუ. ეს ყველა შეუძლია გააკეთოს ეს სავარჯიშო ენის წვერის ზედა კბილებს უკნიდან მიეჭიროს კარგად და მერე წარმოვთქვათ ლ. თუ ესაც არ გაჭრის, მაშინ კბილებს შორის ენის მოქცევა ძალიან კარგია და არ წავა ზემოთ ენა, ხო? მოდი ახლა ლ-თან დაკავშირებული, ჩვენ გვაქვს ენის გასატეხები, ხომ ასეა? ახლა რამიდა დასხედით და სათითაოდ გავაკეთოთ ნებისმიერ აი ამ 4 ენის გასატეხიდან, ვისაც რომელი გაგახსენდებათ, ოღონ ჯერ და გაიხსენეთ და სანამ ამას გავიხსენებთ, ეს ლორი ვალორია, ყველა ვიცით მე მგონი, ხო? მე მინდა ეს ენის გასატეხი გავაკეთოთ ხასიათებში. აი ნახეთ, ტექსტი არის, რასაც ვამბობ და ქვე ტექსტი, რასაც გულისხმობთ, ხო? იქ מחვილის ცვლილებებზია საუბარი, ეს ცოტა შორს წაგვიყვანს კიდევ, მაგრამ აი ნახეთ, მე გეტყვით, რა ხასიათი უნდა გამოჩდეს თქვენ ენის გასატეხში და თქვენ გააკეთეთ. აი მარიამ, აბა ეს ლორი რა ლორია, ლორზე გაბრაზებით მითხარ, აი მე მივხვდე რომ გაბრაზებული ხარ, წამოდექი პეხზე აბა. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. აბა მაშო, საიდუმლოდ მითხარი, არავინ გაიგოს? ეს ლორია, ლორზე გადანამორია. ახმის სიდაბლი არა, ტონი უნდა იყოს, ხო? ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. ხო, არავინ გაიგოს, არავინ გაიგოს. თე თეკლა. აბა გაბრაზდი ძალიან. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. გაკვირვება გამოხატე, ვაიმე, პირველად ხედა. აბა ძალიანაც კარგიო, ეგრე უნდაო. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. ხა, ეგრე არის, აბა. აბა შენ გაგიხარდა. მე კარგია. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. აღენ ღია არ უნდა იყოს. ეს ლორი რა ლორია, ლორია, ლორზე გადანამორია. ეს სულ უნდა გახსოვდეთ, ძილშიც უნდა გახსოვდეთ, რომ ბგერები უნდა იყოს მრგვალი. აუცილებლად გერდე არ დავინახო ბგერა, ხო? ხმა ამოვიდეს მუცლიდან და მომრგვალებულად. აბა ეს ლორი გააკეთე შენ, როგორ ხასიათში, იცი? გაბრაზდი ძალიან. გაგვიბრაზდი. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. აბა შენ გააკეთე ესეთი ქვე ტექსტით. დაწუნება იყოს, დაიწუნე ეს რა არის, ამაზე უკეთეს. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. ხო, დაწუნება გააკეთე. აბა მარიამ, შენ გააკეთე, ძალიან გაგიხარდა. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია. გაბრაზდი. ეს ლორი არ არის ყვირო. ლორზე გადანამორია. არის ყვირო, არის ყვირო, არის ყვირო. აბა მინუცა, მინუცა. დაიწუნე და ისე გითხარი. ეს ლორი რა ლორია, ლორზე გადანამორია.
ხო. აბა ლზე ენის გასატეხები ვისაც რა გახსოვთ, სწორად და გარკვედით, ყველა ბგერა რომ ისმოდეს. აბა შენი დავიწყოთ. მომა დაგლი თვალი მელონა, სველელი აშის. მახვილი რა არის? ხმის? ამაღლება. პირველ ხმოვანზე. ლომმა დაღლილი თვალი მილულა. აბა. ლომმა დაღლილი თვალი მილულა. სველელი აშის. სულს დევს მილულა. ხო, ორ წინა დადება შორის პაუზა უნდა გავაკეთოთ. აბა, შე რომელი გაგა? აბა, ერთ. ოღონდ ყველა ბგერა გამოკვეთილად ისმოდეს, ხო აბა? სწორად დასვი მახვილი. ერთ საკაცა ბლის კინელს და ბლის კალათში ბლის ხიძენა. ბალი გაქვს და განვაქვს. ვერც გაყიდა, ვერც შეჭამა. ისე გაქონ გამოქონდა. აბა თეკლა? რომელი ენის გასატეხი? ლომმა დაღლილი. აბა ლომმა. ოღონდ სწორად დასვი მახვილი. ლომმა დაღლილი თვალი მიულა. სველელი ამში სულსლებს მალულად. აბა ანა? ლარი ლარი ლერწმად ხო კარგი ა ერთა კაცა ბლის კინელსა ბლის კალათი ბლის კინზე და ბალი გავ და გამოაქვს კარგი აბა შერენი აბა ლარნაკსა ლარნაკსა ლაპლაპებს ლალი ლამაზ ლანდივით ლაღად ლოთივით ლასლასებს ლარი ლერწმად ლამაზი ლალე ლალე ცოტა ღია მომგვალე აბა ლუზე ერთსა კაცსა. კი ბატონო, სწორად დასვი მახვილი და გამოკვეთე კარგად. ერთს ერთსა კაცსა, ბლის კინელსა, ბლის კალათი, ბლის ხიძე და ბალი გაქვს და აქვს ვერ გაყიდა ვერ შეჭამა. ისე გაგქონ გამოქონ. აბა, ელენე? კი ბატონო, თავარია სწორად თქვა გარკვევით, ყველა ბგერა ისმოდეს და დასვი სწორად მახვილი. ასე. ერთსა კაცსა, ბლის კინელსა, ბლის კალათი, ბლის ხიძე და ბალი გაქვს და გამოაქვს. ვერც გაყიდა, ვერც შეჭამა, ისე გაგქონდა. გამოგქონდა. აბა. აბა ხმამაღლა. ერთსა კაცსა, ბლის კინელსა, ბლის კალათით, ბლის ხიძე და ბალი გაქვს და გამოაქვს. ვერც გაყიდა, ვერც შეჭამა, ისე გაგქონდა, გამოგქონდა. ისე ლოგიკალურია, ლოგიკა გადანამორია. გადანამორია, ყველა ბგერა ბოლომდე გარკვევით, აბა. აბა წამოდეკით ფეხზე, ახლა მე რა არ მომეწონა, იცით? აი ჟღერადი უნდა იყოს, ხო? ბგერა. თქვენ უნდა იგრძნოთ ხმა როგორ ამოდის მუცლიდან. აი აქ დაიდეთ ხელი და აი აქ ექოსავით, აი ესეთი ხმა. ახლა გავაკეთოთ ლარნაკზე ლაპლა. ოღონდ გამოკვეთილი ბგერებით. აბა დაიდეთ აქ. ლარნაკზე ლაპლაპებს ლალი. ლამაზ ლანდივით ლაღა. ლოთივით ლასლასებს ლარი, ლერწმად ლამაზი ლალე. ეხლა შეგიძლია თოკი გაწელოთ ლთი, აბა. ლილილილი, ვითომ ძმია ძალი. ლილილილი. ლელელელე. ლალალა. ლა. ლოლოლო. ლულულულუ. ლულულულუ. ლილილილი. ლილილილი. მიაწოდე? ლელელე ლელე ლალა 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 ხო გამომრგვალე აუცილებლად მრგვალი ბგერა უნდა იყოს ხო ჩვენ შევეცადეთ გვეჩვენებინა რას ვაკეთებთ როგორ მუშაობთ თუ კი ვინმე სურვილი გაგიჩნდათ სიამოვნებით გელოდებით ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი 5 წლის ასაკიდან 30-35 წლამდე, შემოგვიერთით გელოდებით სიამოვნებით დაგეხმარებით სწორი მეტყველების დამუშავებაში. გელოდებით ნახვამდის.